მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ შაურმა კიოსკს, თუ არ ვცდები, სახელი თუ სწორად ვთქვი. და მე და გაბრიელი გადავიღებთ და ვნახოთ, გავარჩევთ თუ არა მომხმარებს ნამდვილი ადამიანებს. გაბრიელი, მოგესალმე. მოგესალმებით მეგობრებო. შევალთ ორში ვითამაშებთ და ჩვენ ეს თამაში ნუ ოდნავ გამოცდილი გვაქვს, მაგრამ და ყველა ეხა ამ თამაშზე იღებს ვიდეოს და ჩვენც არანაკლები ვართ. ნუ ჩვენი პირველი ვიდეოა, თუ გინდათ რომ აქტიურად გადავიღოთ ვიდეოები, მაშინ გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეოები. შემოდი, შემოდი. მეგობრებო, ჩვენი პირველი ვიდეოა ეს და არ დავაპიებდით PlayStation-ის გადაღებას FIFA-ს პირველ ვიდეოს, მაგრამ ნუ წამეშალა ვიდეო და კარგით. მოდით ეხა შევიდეთ საშაურმეში და დავიწყოთ. ნუ გამოცდილება გვაქვს, მაგრამ არა იდეი. თან ჩვენ ტაქტიკაც გვაქვს, რომელიც ის არის ესეთი. მე ვაკეთებ შაურმას, გაბრიელი კი მაწვდის ნივთებს. და განაწილებული გვაქვს, რომ მოდი, ჩამოვჭრი ეხლა ხორცს და გამიგე? გაბრიელ ხორცს ჩამოჭერი. მოდით შევიხედოთ, მოვიდა. ეს ნორმალურია, გაუკეთე? თოც? კი, ჩვეულებრივია, მაგრამ კამერაში რო ოდნავ რაღაცეები აქვს. დავიკიდოთ. არა, არა, ნორმალურია, გაუკეთე. ხორცს ვჭრი ეხლავე გიორგი. მედე, მედე. მეგობრებო, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ჩვენ 10 გამომწერზე გადავიღებთ გავაკეთებთ გათამაშებას. 50 გამომწერზე გავაკეთებთ. აუ, ამოვიდა! ერთი ის გვყავდა და ესე ძალიან როგორ ამოვიდა? ეს ესე. ესეა. არა? ესეა. არა, არა, მოდი. მოდით, გავაგრძელოთ. ერთზე ესე უნდა იყოს გიორგი. მეგობრებო, როგორც იცით, მეხუთე ეს გავკეთოთ 100%-იანი. ეს გიორგი რაღაცნაირი თვალები და რაღაცნაირი კანია, ნახე. არა, არა, არა. გაუკეტო უნდა. გაკეთე. და ისე მოხდა და მერე. დააკეთე მაინც. მეგობრებო, ეს ახალი მაქვს დაწყებული, ეს სხვა აკაუნთი არა, ახალი და ნუ ახალი არა, მაგრამ შაურმა კიოსკი ჯერ არ მითამაშია. წავიდა ხო არა მასულა? არა, არა, მოვიდა და წავიდა? კი. წავიდა გავხსნათ. ვსო, წავიდა. როგორც იცით, პარასკევს ორშაბათია დღეს, ნუ საშაურმეში ვიცი. პარასკევს მოდის შავი მანქანა, რომელსაც უნდა გავექცეთ და უკან არ უნდა მოვიხედოთ რა. და ხო. აიმე, დაკეტე! აიმე, გაკეტე, მოსტრია და ვაი. წეღან! ვინც მოგახტა? ხო. მე მქენი, მე ვიყიდე. აუ, სულელი ხარ. გული გამისკდა, მეგობრებო. მეგობრებო, 100 გამომწერზე გამოვაჩენთ სახეს. თუ 50-ზე. 100, 100. არა, 100-ზე როდის 50 გამომწერზე გამოვაჩენთ სახეს. 10 გამომწერზე გავაკეთებთ გათამაშებას, რომელიც გვაქვს დაგეგმილი უკვე. 10 გამომწერი მალე უნდა მოვიდეს ეს. გიო, ვიღაც მოდის და ძალიან ისე მოდის. ხო, ვიცი. მთრალია რა. მთრალს არა. არ უნდა გავყვეს მთრალს. არ ჩემდება დაჟე. ხო არა, მთრალია? Yeah, one shawarma. Training is not. არა, გავუკეთე ამას, სამი არა. უბრალოდ კარატისტია რა. კარატისტი. მეგობრებო, ის ხო იცით, 6 წელი ვიყავ ბავშვი, 5 წელი. კიდე მატა 9 წელი ვიყავ ბაღში. 9 წელი ვიყავ ბაღში. ვაფშე რამდენის ხარ? ვაფშე 6-ის. ეგ მაგარია მეგობრებო. კაი, ვიხუმრეთ, გვეყო ხუმრობა და გადავიდეთ შაურმების გაკეთებაზე. მეგობრებო, პირველი ვიდეო. 5000 გაქვს? 600. მეგობრებო, ეს რა ქვია. ჩვენ შაურმა კი ეს იმიტომ დავიწყეთ, რომ უკვე გატრენდებულია რა. და ჩვენც ვიღებთ გადაგვეყო. და თუ გინდათ ჩვენი სხვა თუ გინდათ რომ ჩვენი არხი ნახოთ, სხვა არხიც გვაქვს, რომელშიც მარტო ჩვენ არ ვართ, Gamers Home და ნუ Gamers Home-ით არ ამოგიგდებთ და კირიშიმა 50 40 ჩაწერეთ და ამოგიგდებთ და გამოგვიტევეთ, იქ გვყავს 64 გამომწვერი. გავუკეთე. ხელებია? კი, ხელებია. გავუკეთე აბა. სახე რო არა აქვს. კაი, გავუკეთე, გავუკეთე. აქ ნუ კი, მაგრამ ფული. მიდი, მიდი, მეგობრებო. 10 გამომწერის იმას რა ქვია. გაბო, შენ ხო იცი ჩამოჭერი იმენა მერე სიტყვები. I'm still warm. კი, 5000 არა, თავად გამოვარდა ის ეს თუ ძალიან ამოვიდა თავზე. მართლა? შენ გაქვს? არა, 2000 აი ამით. ინტერკონტროლით? Yes. ხო, ჯერ არ მაქვს 5000. ხო, ნახოთ, რომელ საათიდან რომელამდე ვმუშაობ? რატომ გაჩერდა? თუ მე გამიბაგა. აი. მგონი მე გამიბაგა. კი, გავუკეთე. რატო არა? 2-დან 11-დან 2-მდეო? თუ არ ვიცი ვერ ვერ დავინახე. აიღე შაურმა, ხო, ლავაში. მე ჩვენ ესე გვაქვს აქვს ეს რა ქვია ნუ გადანაწილებული გაბრიელი მაწვდის, მე ფუთს ვაჭერ, ანუ დებ რა. იცი, ეს პეპსი უნდა? არ ვიცი, ნახოთ. არ უნდა. კარგია რომ ეს არ ამოდის. ის რო არ შემოგვიმოწმებია. რა. ის ამაში არ შემომიმოწმებ. ამი არა. მე შევამოწმებ. მე არა თქო. რა. არაფერი. არ მენდობი? მე არ შემიმოწმებია და მეგონა რომ არ შეგვიმოწმებია ხო. არა, არა, არა. არ მიცი. მეორე ის ეყოლება. რა იცი? არა. არა, ყავს? არა. ანუ ზოგადად რო იტყვის რომ ორი შაურმა მყავს. მინდა რომ ხო აქ მეორე უდგას ხოლმე რა, ისე რომ არ ჩანს და არა არ ყავს. გავკეთებ. რა ხო ვხედავ აქედან კამერიდან გასფირი. ესე. კიდე. მეგობრებო, თქვენ კომენტარებში დაწერეთ რა თამაში გინდათ შემდეგი ვიდეო. ორი შაურმა უნდა? ხო. შემდეგი ვიდეო იქნება წესით. FIFA-ზე, FC 26. FC 25-ზე რა ის. რა მომაფიქრა FC 26. არ ვიცი. მერევა ყველაფერი ეხა და არ ვიცი რის გამო. და FC 25-ს გადავიღებთ. და შემდეგ გადავიღებთ Minecraft-ს. ნუ დაწერეთ კომენტარებში რა, ჩვენ პოსტებს დავდებთ. სოდას უნდა. სოდას რატო ეძახი ამ პეპსს ვიხუთებ. Your shawarma, thanks my friend, what he got. ხო. მეგობრებო, ეს არ ამასულა. მეგობრებო, დაგიბრუნდებით. რომ ჩვენ პოსტში გამოკითხვას ავიღებთ თუ რა. ბიჭო, მხარზე რაღაცეები აქვს და მკარებს. ნახე აბა. ვიცი, მაგრამ აი გაუკეთო თორე ეს კიდევ არ ამასრულა, ერთ კარგია. 13 L სოდაც უნდა. ხო, უკანაცაა. და ხელზე აქვს რა ხელა, იცი? ვიცი, მაგრამ და იგი მეგობრებო. ჩვენ გამოკითხვებს მე ამდენი ჯერ გავიმეორე ეხა. ჩვენ გამოკითხვას გავწევთ თუ რა გადავიღოთ და ხმა მიეცით აუცილებლად. ჩვენ კომენტარებში დაგვიწერეთ მეგობრებო რა გადავიღოთ. ხო და თუ კომენტარები არ იქნება ხო პოსტებს თავდეთ. ვისაც უფრო მეტი ლაიქი ექნება, იმას გადავიღებთ. ხო, მაგრამ ნუ თუ კომენტარები არ დაიწერა, მაშინ პოსტებს თავდებთ. და მეგობრებო, თუ ერთ რაღაცას გირჩევთ და აი რა უნდა მიგვეთ აღაბო, ერთ რაღაცას გირჩევთ და არანაირი გაპიარება. ჰაუ მე ვინ უნდა გავაპიარო ჩვენ არ ხმა ნოლი გამომწერი ყავს, მაგრამ მაინც. ანუ მე ვიძახი უბრალოდ რა მომწონს ძალიან ისინი თუ თამაშობთ Minecraft-ს, ნუ ეხა ყველას თავისი რჩეულები ყავს, მაგრამ მე არაგეს არ გავუკეთებ. მე ვფიქრობ, რომ YouTube-ში Note Master-ი არის Minecraft-ის ტოპი, ესე ვთქვათ. და რა ვიცი, აი გამოიწერეთ მისი არხი, ძალიან ბევრს შრომობს და ძალიან ბევრს წვალობს, რომ მის კონტენტს ბევრი კონტენტი კარგი გამოუვიდეს. აი მაგალითად ახმოვანებს 100 დღეს, ყოველ 100 დღიან იმას დღეებს და რა ვიცი, აი უბრალოდ რამდენი საათი უნდა გადაიღოს მან ვიდეო, რომ თან რამე როცა შეიძლება თავიდან უნდა დაიწყო. არა, ამოჭრის, მაგრამ რამე საის რამე და აი რამდენი წვალება უდევს ერთ ვიდეოს, რომელიც აი 100 დღიანია, მაგრამ აი 100 დღიანია, მაგრამ რამდენი წვალება შიც ჩადებული არავინ არ იცის. და გააფასეთ ეს იუთუბერი უეჭვი. გაბრიელს მე და გაბრიელი სულ მაგას ვუყურებთ. Minecraft-ის ვიდეოების წამოვა. 100 დღე, არა, მოდი ეს დავიწყოთ რა, რადგან ძები ვართ 20 დღით. 20. თუ 50. 20, 20 ჯობს, რადგან ის პროებიც არ ვართ. და თამაშის გარეთ არ ეპიზოდების გარეთ არ ვითამაშებთ რა. ეს გვექნება იმისთვის. მოდი, მოვიდეს, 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 მოვიდეს. ანუ გვინდა 5000. მეგობრებო, მე ვინც არ იცით, მეხუთე დღეზე. ეგ ვთქვი უკვე. ა, თქვი? ხო. პარასკევს მოვა. აქ არა რომელზეც. პარასკევს არა. ვერ პარასკევს, აი ორშაბათი მე აღვწერე. მანდეი არის ეხა თქო და პარასკევს ხო? პარასკევს თუ ხუთშაბათს. თამაში მეხუთე დღეზე რომ ვიქნებით, მოვა შავი მანქანა. დიახ. ხო და უნდა გავიქცეთ რა, უკან არ უნდა შეგვეძლო, არც უნდა გაქცევა, საზღა აქეთ დადგები აქეთ და უკან არ უნდა, ანუ შავ მანქანას არ უნდა შეხვედო, რომ მოვა, ანუ და წავა მერე? უნდა დაკეტო, შუქი უნდა ჩააქრო და გეიქცე და აქეთ დადგე, ოღონდ უკან არ უნდა შეიხედო. და წავა? ხო. კაი. მეგობრებო, მოდი ჯობს, რომ მე დავდებ ეს დღე როდესაც დამთავრდება, უკვე მორჩება დაძინების დრო ხო არ ანახე? კი. კი, 10 საათიდან 7 საათამდე. წავკეტოთ. მეგობრებო, მოვიდი ერთ პირველ დღეზე გადავიღო. ეს გამორთულია? გამორთულია შუქ ჩავხე. მე ჩავხე. всё. ვახ, ეს რა ვქენი. მეგობრებო, ვიდეო აქ დავასრულებ გაბო, იმიტომ რომ ძალიან დიდხნიანი გამოვა. და ყოველ თუ მოგეწონებათ, დაუგროვდება 50 ნახვა, ან 5 ლაიქი, ჩვენ გადავიღებთ მეორე ეპიზოდს, სადაც გავაკეთებთ ორ დღეში. კარგით მეგობრებო, ნახვამდის. გამოიწერეთ ჩვენი არხი და გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ვიდეო, ავიყვანოთ 5 ლაიქზე და 50 ნახვაზე და ჩვენ დავდებთ შაურმა კიოსკის მეორე დღეს.